ახლა კი კიდევ ერთი გამარჯვებული, ეს არაჩვეულებრივი ხო გვყავდნენ ეხლა და ახლა ძალიან ნაცნობი ჩვენთვის განსაკუთრებით, ჩვენ მისი პირველი ნაბიჯები თავშივე შეგვაყვარა თავი და ჩვენგანაც მიიღო. აღმოვაჩინეთ როგორი ნიჭიერი ბავშვია. ჩვენგანაც მიიღო საჩუქარი სამშაბათს ფინალში შენ თავად გამოაცხადე ეს ყველაფერი. მე პირ შენ არ მქონდა მაგ დროისთვის ვერ გამოვაცხადებდი. არ მინდა ეხლა ვერ ვიყავი კარგად და ნინი თავის დედიკოსთან ერთად მე ეხლა იმიტომ ვაცხადებ ასე ხშირად რომ მიამაყება და შეძლო ჩვენმა იუმორისტულმა გუნდმა რომ ეს გაეკეთებინა და საჩუქარი დედიკოსთან ერთად თავის დაბადების დღეს შეხვდება. ნუ რა თქმა უნდა მიხვდით პროექტ ნიჭიერის ფინალისტი, ჟიურის რჩეული, რომელიც ასევე მეორე ბინის გამარჯვებული, მეორე ბინა შეხვდა მას. ხო ესე, სწორედ? კი, აბა რა. ნინი ორკოშნელი რა სტუდიაში, წავედით. გადასარევი. გილოცავთ, გილოცავთ. ესე იგი, ნინი, ეს ჩვენ იმდენჯერ იყავი ჩვენთან, ნუ რა ვიცი, სადაც გინდა ჩამოჯექი, როგორც გინდა. უბრალოდ ეხლა მე რატო გავაკეთე ეხლა ეს ფურცელი, რომ სპონსორი, ხო იცი, მაინც სპონსორია და მე მინდა მადლობა უთხრა ატლანტ დეველოპმენტი, რომელმაც ატლანტ, ხო? დიახ. რაც დროს დავბერდი არა და ადრე სამოთახიანს და ოროთახიანს ჩვეულებრივ ვარჩევდი. მოკლედ მადლობა რა ამ არაჩვეულებრივ ადამიანებს ორთაჭალაში და იქნები ბედნიერი ჩემო კარგო, არ დაგავიწყება. ხო, შევასებთ ახლა ბიჭებს უცებ დავასრულებ, რომ კი. კი, რა იღელ ვე? კი, ძალიან, აი ძალიან ნერვიულობდი. ხო, მაგრამ მაინც ისეთი ფინალი დადგა, რომ რაღაცა შენი გზა დაწყებიდან იქამდე რაღაც იღმლიანად დაიწყო ნიკოლოზ, ხო? იღმლიანად და თან ორთაჭალაშიც ახლა უფრო იქეთ მალე ჩამოვა ხოლმე ახლა ორთაჭალა. ხშირად რომ მოყვავდეს თუ და აი რა ხდება ბინასთან, დედასთან რო გაიარეთ? ისეთი სასწაული მოხდა. ეს ორთაჭალაში, სადაც არის ბინა. ადრე მამაჩემს ჰქონდა პატარა მონაკვეთი, ზუსტად მაგ ადგილას, სადაც კი ეგ ორთაჭალა იყო, მაგრამ მე რაღაც გაურკვევლობის გამო ვეღარ იმას და რა. გაიფორმა? დიახ და ეხლა რო ვიცი უცბად აქ აა მოიცა ეს მიწის მაგ ადგილას ბინა? მომწეს ბინა. იქიდან გეხმარება ის, აი გაანადგუროს შე ბინაც ჩემი ხარ. ერთი ნინი, რა მინდოდა შენთვის მეკითხა. მოკლედ ძალიან წარმატებული წელი გაქვს, ასე რომ ვთქვათ რა, ეს აი ფინალზეც ისეთ საჩუქრებით მთელი ამით, ანუ ეს მაყურებლის ჟიურის, განამარტო ჟიურის მაყურებლის სიმპათიაც დაიმსახურე და ნამდვილად გეკუთვნის ეს ყველაფერი და რა მინდა რო კითხო. წელს მეკვლე ვინ გყავდათ შენ? თუ გა. ვაიმე, ისეთი სასაცილო რამე მოხდა. ჩემი ძაღლი შემოვიდა, რა ქვია. ბროლია. ბროლია, რას ამბობდი? კუჩხი ბედნიერი. შენ რა ქვია შენ ეს ძაღლს კარგად. ბაქსი. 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 მერე ბაქსის გადავუღე ფოტო. ჩაგვიგდე და მინდა რომ მთელმა ერმა ნახოს ბაქსის სურათი და მერე მაგას ძაღლებს ხო თავისი ტელეფონები აქვს და ჩემ ძაღლს დავარეკიებ რა, რომ გაისად გვესტუმროს. არა, მაგარი იღმლიანი ყოფილა და ეგეც ერთგვარი ამბავია ეხა შენ სადაც ცხოვრობ, რიგი დადგება და გამეორდა ყველაფერი, ფილმები, დამწერლობა ნამდვილ ამბავზეა, ჩვენი მწერლობა, პოეზია დაფუძნებული სიღრმისეულად კინემატოგრაფია და ყველაფერი. მოდი რა გვიმღერე რა, შენი ეს ფრანგული არაჩვეულებრივი, თან ეხლა მიდიხარ, ენას გაიტეხავ. ხო. ეხლა გამიხდა სასწაული ფრანგული. რა კიდე ეხლა მაგას გაგვხვიეთ, ხო? ხო. კარგია იყოს ფრანგული და ჩინური ერთად გვაქვს სასწავლი. კარგი, აპლოდისმენტების ფონზე, ჩვენი ნინი, რა თქმა უნდა, თავის არაჩვეულებრივ სიმღერას არაჩვეულებრივად შეგვისრულებს და კიდევ ერთხელ გილოცავთ და მადლობა ამ ნამდვილად კარგ პროექტს ნიჭიერს, იმიტომ რომ შენ საკუთარი სახლი და ჭერი გაქვს და შენი ნიჭით. რაც მთავარია.